ალბათ ნონა ჩვენ ვართ საბოლოო გადაწყვეტილების მოლოდინში, ვიდრე გვეცოდინება რას გადაწყვეტს ევროპული საბჭო, ნახეთ ევროპარლამენტის რეზოლუცია, სადაც პრინციპში გამეორებულია კომისიის დასკვნა. პირველ რიგში ახსნათ მაყურებლისთვის რა მიიღეს დღეს უკრაინამ და მოლდოვამ, რას იღებს, მაგრამ ამავე დროს რას კარგავს საქართველოს. კომისიის დღევანდელი დასკვნა იმეორებს იმ რეკომენდაციას, რომ კომისია გააკეთა 7 ივნისს, ანუ რეკომენდაცია არის ის, რომ მიეცეს სტატუსი მოლდოვას და უკრაინას და არა საქართველოს. ბევრი საუბარი იმ შესახებ, რომ თითქოს ის მოთხოვნები, რაც ევროკავშირმა წაუყენა უკრაინას, მოლდოვას და საქართველოს შინაარსით ერთმანეთს გავს, მაგრამ აქ არის ფუნდამენტური სხვაობა. ის პუნქტები, ასე ვთქვათ, რომელიც მიიღეს მოლდოვამ და უკრაინამ, მიიღო ვალდებულებების სახით, საქართველომ მიიღო პირობების სახით. და არის მნიშვნელოვანი ფაქტორი ერთი, რამ ეს იმას ნიშნავს, რომ ევროკავშირი უცხადებს ნდობას ზელენსკის და სანდუს და ან მას ანიჭებს სტატუსს და შემდეგ ავალდებულებში ასრულოს გარკვეული ვალდებულებები, გარკვეული პუნქტები, რომლებიც ეხება რეფორმებს ქვეყნის მართვასა და დემოკრატიის განვითარებაში. მაშინ როცა ასეთ ნდობას ევროკავშირის საქართველოს ხელისუფლებას არ უცხადებს, შესაბამისად იმ მსგავს პუნქტებს, რაც თქვათ გამოწერა უკრაინისა და მოლდოვის მიმართ, საქართველოს მიმართ აყენებს როგორც პირობებს და ამ პირობების შესრულების შემდეგ შეიძლება ლაპარაკი იქნას და ხელახლა იქნეს განხილული სტატუსის მინიჭება არ მინიჭების საკითხი საქართველოს მიმართ. ასე რომ საქმე გვაქვს ერთ-ერთ ყველაზე უმნიშვნელოვანეს პოლიტიკურ მარცხთან საქართველოს ისტორიაში. ალბათ ასეთი პოლიტიკური მარცხი არ ახსოვს დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიას, განსაკუთრებით იმ ფაქტის გათვალისწინებით, რომ საქართველო იყო ერთ-ერთი პირველი, ვინც ითვლებოდა იმ ქვეყანას, რომელიც წარმატებით ახორციელებდა რეფორმებს და ვიყავით, რომ ესე წარმატებული ისტორია, ასე ვთქვათ, ევროკავშირის აღმოსავლეთის პარტნიორობის პროგრამაში და დღეს აღმოჩნდა ისე, რომ უკრაინა და მოლდოვა მიიღებენ ამ სტატუსს და საქართველო ვერ მიიღებს. კალბატონო, კითხავთ, თუ შეიძლება, შეიძლებოდა ამ მარცხის თავიდან არიდება, ან ამ ნდობის დაბრუნება კონკრეტულად 17 ივნისის შემდეგ, მას შემდეგ რაც გავიგეთ ჩვენ ოფიციალურად ასოცირებულ ტრიოსთან დამოკიდებულებაში სხვაობის შესახებ. შეიძლებოდა მაინც შემოტრიალება ამ დამოკიდებულების სურვილის შემთხვევაში? ვფიქრობ, რომ არა, არ შეიძლებოდა. მე ემოციურად უერთდები იმ მანიფესტაციის სულისკვეთებას, რომელიც გამართა საქართველოში და ევროპაში. ამას ხედავენ ქართველი ხალხის ნებას, ასე ვთქვათ, მათ სურვილს ევროინტეგრაციისკენ, მაგრამ არის ისეთი კომენტარებიც, რომ ასე ვთქვათ, ცოტა ადრე უნდა გამოუღვიძებულიყავით. იმიტომ რომ ისტორიას არ ახსოვს, რომ ვთქვათ, შემდეგ ევროპის ლიდერები წასულიყვნენ ევროკომისიის რეკომენდაციის წინააღმდეგ. ანუ შანსი, რომ ჩვენ შეგვეცვალა რამენაირად ჩვიდმეტში დადებული რეკომენდაციას, რომ შეეცვალა ევროკავშირს და ევროპის ლიდერებს საბჭოს პირობებში, არის ძალიან მცირე, იმიტომ რომ ესეთი რამ ისტორიას არ ახსოვს და ეს თავად შემდეგ რეპუტაციული საკითხია და დაარწმუნდა ევროკომისიის რეკომენდაციას. ანუ ამის იმედი, რა თქმა უნდა, არ არის. ეხლა მთავარია უბრალოდ რის იმედი აქვს ქართულ ხალხს დღეიდან, ვიდრე იმ ვადამდე, რომელიც ევროკავშირმა დაუწესა. ნუ მიმითითებულია, ასე ვთქვათ, დედლაინი, ეს არის წლის ბოლო და ეს არის ის, ვთქვათ, დრო, რომლის ფარგლებშიც საქართველოს ხელისუფლებამ უნდა განახორციელოს სხვადასხვა სახის პირობები, რაც ალბათ ყველა ხვდებით, განსაკუთრებით გუშინ პრემიერის გამოსვლის შემდეგ.
რომელსაც ძალიან ესეთი მკვეთრი გამოსვლა ჰქონდა, ცხადი გახდა, რომ არანაირი პოლიტიკური ნება არ არსებობს იმისა, რომ ეს რეფორმები შეიძლება განხორციელდეს. აი, სწორედ ამიტომ რა ბერკეტი აქვს ახლა სამოქალაქო საზოგადოებას, მაშინ როცა ხელისუფლება არაჩვენებს არანაირ სურვილს ცვლილების პირიქით მიდის პოლარიზაციისკენ. სამოქალაქო აქტორების ჩართულობაზეც არის თავი ევროკომისიის დასკვნაში. აი, ამ შემთხვევაში რა ბერკეტები აქვს საზოგადოებას გასაგებია, რომ ეს არსებითი ვერ იქნება, მაგრამ მაინც აი რა შეიძლება შეიცვალოს, რომ თქვათ, რომ ყველაფერი არ არის დაკარგული. გვესმის, რომ ევროპარლამენტში მაინც მთავრობა წარმოადგენს ქვეყანას, მაგრამ აი მაინც ვეჭიდებით თითქოს რაღაც იმედს. ჩემისაზრისით, რაც კარგად არა აქვს ალბათ გაცნობიერებული ამ ევროკავშირში, არის ის, თუ რამდენად ხდება თავად სამოქალაქო საზოგადოების დემონიზაცია საქართველოს ხელისუფლების მხრიდან, იმიტომ რომ თუნდაც ის, რომ გუშინ კობახიძემ კვლავ ვანოჩხიკვაძეზე თქვა, რომ ის არის სერგო ორჯონიკიძე, ეს არის ზუსტად იმის გამოვლინება, რომ ხელისუფლება არ იტოვებს, ასე ვთქვათ, ადგილს სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს თავიანთი როლი განახორციელონ საქართველოს დემოკრატიის განვითარების გზაზე. ასე რომ აბსოლუტურად ილუზიურია იმაზე ფიქრი, რომ ამ მოცმულობით, რაც დღეს გვაქვს და იმ კონტექსტის გათვალისწინებით, რაც საქართველოს მთავრობამ შექმნა, სამოქალაქო სექტორი შეძლებს რაიმე რადიკალურის მოხდენას იმ თვალსაზრისით, რომ შეძლებს აიძულოს ხელისუფლება გაატაროს ესა თუ ის რეფორმები. ამის რესურსი უბრალოდ არ არსებობს დღეს. კი ბატონო, აი რა ხდება იმ შემთხვევაში და როგორ ჩანსაცაც იქნება, თუ 24-შიც გადაწყვეტილება რჩება იგივე, არის პერსპექტივაში ის, რომ უფსკრული შეიძლება გაღრმავდეს ასოცირებულ ტრიოს შორის, მაშინ როცა უკრაინა და მოლდოვა შესაძლოა გადავიდნენ უკვე გაწევრიანებასთან მოლაპარაკებებზე, გაწევრიანების ნაწილში მოლაპარაკებებზე და ჩვენ 180 დღის შემდეგ არ გქონდეს გარკვეული პროგრესი, აი ამ შემთხვევაში რა ხდება? ანუ ერთი რამ უნდა გავაცნობიეროთ, ევროკავშირი არ არის, ასე ვთქვათ, მილიტარისტული სამხედრო ორგანიზაცია. ყველაფერი მიბმული არის დემოკრატიის ფაქტორს. ის ამიტომ, იცით, ხანდახან ამბობენ, რომ აი სიმბოლურია, რომ უკრაინა ომის პერიოდში იღებს ამ სტატუსს, რადგან ევროკავშირი ხედავს იმ საფრთხეს, რაც რუსეთიდან მოდის უკრაინის მიმართ. ეს საფრთხე არსებობს საქართველოს მიმართაც, მაგრამ ევროკავშირი ამ ლოგიკას არ მიემართა, ზუსტად იმიტომაც, რომ ევროკავშირი არ არის სამხედრო ორგანიზაცია და აქ მთავარი კრიტერიუმი მიანის დემოკრატია და ამ მიმართულებით აქვს დღეს საქართველოს ჩავარდნა. რა იქნება მომავალში და როგორ განვითარდება მოვლენები, ეს სრულად არის დამოკიდებული ქართულ ხალხზე. ახლა მე არანაირი მოწოდების უფლება არ მაქვს, იმიქედან გამომდინარეც, რომ მე გადასახადებს საქართველოში არ ვიხდი და დიდი ხანია საქართველოში უკვე აღარ ცხოვრობ, მაგრამ უნდა ალბათ გავაცნობიეროთ, მაშინ როდესაც ხომ ჩამოაყალიბდეთ აყალიბებს საქართველოს მოსახლეობა რაღაც მოთხოვნებს, ალბათ უნდა აღვიქვათ იმ კონტექსტის სრულად რა კონტექსტშიც დღეს საქართველოს უკრაინის კაბოტანო. ამ შემთხვევაში კითხულობდი პროცედურასა და ბიუროკრატიაზე. აი ვანოჩხიკვაძე ახსენეთ, მას ჰქონდა ძალიან საინტერესო სტატუსი, ტექნიკური დეტალებიც კი როგორ შეიძლება იყოს ხელის შემშლელი, მაშინ როცა შვედეთის შემდეგ ევროკავშირის თავმჯდომარე ხდება მონაცვლეობით ესპანეთი, უნგრეთი, მოკლედ ის ქვეყნები, რომელთა ინტერესში გაფართოება არის ნაკლებად. შემდეგ არჩევნები მოდის 2024 წლისთვის, ვანოჩხიკვაძე წერდა, რომ დრო ამ შემთხვევაში არ არის საქართველოს მოკავშირე სამწუხაროდ. აი ამ შემთხვევაში სწორედ ამაზე გეკითხებით, 180 დღის შემდეგ ბიუროკრატიულად ტექნიკურად რა ხდება, რომელ კალათაში შეიძლება აღმოჩნდეს საქართველო ვისთან ერთად? სომხეთ აზერბაიჯანს შეიძლება დაუწყულდეთ თუ რა, ის სცენარები 180 დღის შემდეგ? აი ცდა ჯერ ჩათათის უწევს პრეზიდენტობა 1 ივლისიდან, მაგრამ ეხლა ვცდილობთ, რომ რაღაცნაირად მაინც გარე ასპექტებს უყურებთ და გარე ასპექტებიდან შემდეგ გავაანალიზოთ ჩვენი მდგომარეობა. ანუ ჩვენ ბევრად უფრო მეტი რამ გვაქვს გადასაწყვეტი და ბევრად უფრო დიდი პრობლემა მოგვაქვს გადასაწყვეტი, ვიდრე იმაზე ფიქრი, თუ რა გეოპოლიტიკური სიტუაცია შეიქმნება ევროპაში. ანუ მე ვერანაირად კითხავას ნამდვილად ვერ დავიწყებ იმას, თუ რა მოხდება თქვა იანვრიდან შემდეგ, იმიტომ რომ ხარია, რომ ეს პირობები უნდა შესრულდეს. ეს პირობები თუ არ შესრულდება, ვინც არ უნდა იყოს
იმ პერიოდში ვთქვათ პრეზიდენტობის როლში არანაირი მნიშვნელობა არ აქვს რაღაც სცენარებზე საუბარს, იმიტომ რომ რაც შეიძლება იმას რომ შეიძლება დაუწყვილდეთ აზერბაიჯანსა და სომხეთთან ერთად მათ ამ ორი ქვეყნისგან განგვასხვავებს ის რომ ჩვენ კონსტიტუციაში გვიწერია ევროატლანტიკური ინტეგრაცია მაშინ როცა არც აზერბაიჯანის საგარეო პოლიტიკის მიზანია ინტეგრირდეს არც ევროკავშირში და არც ნატოში და სომხეთმა თავისი გაწევრიანებით ევრაზიის ინსტიტუტში ევრაზიის კავშირში ასე ვთქვათ სხვა ფორმა მიიღო მისმა ურთიერთობებმა ევროკავშირთან. ანუ საქმე დგას ასე, შევასრულებთ თუ არ შევასრულებთ პირობებს და თუ შევასრულებთ იქნება თუ არა კლავის განწყობა რომ თქვა ევროკავშირი მიუბრუნდეს სტატუსი ინტერების საკითხს თუ არ მიუბრუნდეს. დაასრულეთ, მოდი შეგხვდით. გვიან მოდის ჩემი. ძალიან ბევრი ფაქტორი იქნება გადამწყვეტი მაშინ ვანუჩიკვაძე სწორედ აღნიშნავდა თავის პოსტში, ანუ იქნება ფაქტორი, ვინ იქნება იმ პერიოდში ევროკავშირის ძირითადი ქვეყნის ლიდერებს შორის, რა სახის პარტიები გაიმარჯვებენ საპარლამენტო არჩევნებში, იტალიაში 11 თვეში არჩევნებია, სხვათაშორის ეს არის პირველი შემთხვევა დიდი ხნის მანძილზე, როდესაც იტალიას ჰყავს ხელისუფლება, რომელიც ასე აქტიურად უჭერს ახალი კანდიდატების მიღების პოლიტიკას მხარს, დრაგი იყო ის პრემიერი, რომელიც ბოლოს სამი თვეა აქტიურად არწმუნებდა მაკრონს და შოლცს, რომ ეს სტატუსი მიენიჭებინათ უკრაინის და უკრაინისა და მოლდოვისთვის. ანუ კარგი იქნებოდა, რომ ჩვენ ეს სტატუსი ახლა მიგვეღო, რა იქნება მომავალში დამოკიდებული. ქალბატონ, აუცილებლად უნდა კითხოთ ამ 12 პუნქტიდან პრიორიტეტებზე. განცხადებებში არის საუბარი, თქვა ზოგჯერ პრიორიტეტების შესრულებაზეც. რა შეიძლება მივიჩნიოთ პრიორიტეტად და გავაერთიანებ რამდენიმე თემას, მაგალითად საუმეზურაბიშვილი ამბობს, რომ შეწყალება ვერ შეცვლიდა ამ შემთხვევაში განსაკუთრებულს ვერაფერს, ის რაც თქვა მოაგვარებდა ერთ ნაწილს მაინც ჩამონათვალის. დეოლიგარქიზაციის თემა არის დისკუსიის საგანი. აი გითხარით პრიორიტეტებზე. ანუ რა შეიძლება საქმე, როგორც ხედავთ ამ 12-დან 12-ივეს აქვს ისეთი ხასიათი, რომელიც მარტივად და მალევე შესრულდება, ანუ როცა ლაპარაკი სასამართლოს რეფორმაზე, ის რაც ვერ განხორციელდა 20 წლის განმავლობაში, ის რომ განხორციელდება 6 თვეში, ეს არის ფრენა წარმოუდგენელი და სწორედ ამიტომ რადგანაც ასეთი საფის პირობები მიიღო საქართველოს ეს მიანიშნებს სწორედ იმაზე რომ რეალურად ევროკავშირს არ აქვს იმის იმედი რომ საქართველო ამ პირობებს შეასრულებს იმიტომ რომ ძალიან კარგად თავდება თვითცნობიერებული რომ ეჯერ ეს ერთი არც ამის პოლიტიკური ნება არსებობს თქვა განხორციელდეს სასამართლო რეფორმა და ტექნიკურად დღესაც რომ გამოთქვას ამის სურვილი ქართულმა უცხოებმა ძველი წარმოსადგენია რომ ეს რეფორმა შეიძლება განხორციელდეს თქვა 6 თვის განმავლობაში რაც შეეხება შეწყალება შეწყალების სახით აქ კონკრეტულ შეწყალებაზე არ არის ლაპარაკი აქ შეწყალებით შეიძლება ბოტონ ზურავიშოს ეჩვენებინა ის რომ ეგრეთ წოდებული check and balance არსებობს საქართველოში ის რომ პრეზიდენტს რეალურად აქვს რამის ძალა და ის რომ თქვა პრეზიდენტი დამოუკიდებელია თქვა ქართული მართველი ელიტისგან და მართველი პარტიისგან ამაზე ინსტიტუციებზე აქვს საუბარი და არა კონკრეტულ შემთხვევებს და კონკრეტულად ის შეიძლება თუ არ შეიძლება პრობლემა ის არის რომ ძალიან თვალნათელია ის რომ საქართველოსი პრეზიდენტს არ აქვს თავისი დამოუკიდებლობა და ის ფრიანად დამოკიდებულია მართველ პარტიაზე და ამაზე აღლაპარაკი. კი ბატონო, დეოლიგარქიზაციაზეც კითხეთ და დაგემშვიდობებით ამით. დეოლიგარქიზაცია, ანუ დეოლიგარქიზაცია შესულია ყველა თქვა ქვეყნის მიმართ, უკრაინისა და მოლდოვის საქართველოს მიმართ. საქართველოს შემთხვევაში რა თქმა უნდა სხვა მნიშვნელობა ენიჭება, იმიტომ რომ ამასთან ახლავს ევროპარლამენტის რეზოლუცია, რომელშიც ჩაიწერა და ხაზი გაესვა თქვა ივანიშვილის როლს საქართველოს პოლიტიკაში. ესეთი რეზოლუცია მაგალითად უკრაინისა და მოლდოვის მიმართ ასეთ სახელდაგვარებით არ ყოფილა და ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ ჩვენს მიმართ უფრო პერსონალიებს ეხება ვიდრე კონკრეტულ პრობლემას, რომ აი სისტემა არის სისტემაში არის ოლიგარქიზაცია. კი ბატონო, და კითხავთ კიდევ ერთხელ რა კითხვითაც დავიწყე ჩვენთან. პროპაგანდა ამბობს, რომ ეს მაინც სიმბოლური სტატუსი
დიფამაცია ბევრს არაფერ შეცვლიდა და ასე შემდეგ პრემიერ-მინისტრი იმეორებდა ხოლმე ასე რომ ტრაგედია არ იქნებოდა თუ არ მივიღებდი დღევანდელ სტატუსს. აი კიდევ ერთხელ რა რეალური შანსი დაკარგა დღეს ქვეყანა? კარგავს, არ მინდა რომ ვიყო პესიმისტი. Კარგავს რეალურ შანსს პოლიტიკურად, იმიტომ რომ ესეთი შესაძლებლობების ფანჯარა ხშირად არ იხსნება. სხვათა შორის არის ძალიან უხერხულიც კი არა, რომ ეს ყველაფერი ხდება უკრაინელი ხალხის სისხლის ფასად და ასე ვთქვათ, ჩვენც და მოლდოვასაც მიეცა ეს შანსი, რომ ვთქვათ, გამძრალიყავით ამ პროცესში და ესეთი შანსიც კი არ იქნა გამოყენებული. შევახსენებ ყველას, რომ ევროკავშირის მთელი ამ წლის განმავლობაში, ანუ 2009 წელს, როდესაც გამოიცა აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამა და ყოველ წელიწად თუ არა ორ წელიწადში ერთხელ სამიტები იმართებოდა და სამიტის განცხადებაში ქართული მხარე ყოველთვის ცდილობდა, რომ გამოეთმოებინა ევროკავშირისთვის ყვა ევროპული პერსპექტივა და ესეც კი ვერ გამოთქვა, იმიტომ რომ ასეთი ზაობა ევროკავშირში არ არსებობს და ვერც ვერავინ წარმოიდგენდა, რომ რაღაც ევროკავშირში გადახდებოდა ამ ეტაპებს, ანუ პერსპექტივას გადახდებოდა და პირდაპირ დაიწყებდა სტატუსზე ლაპარაკს. ჩვენ ასეთ შესაძლებლობას ვუშვებთ დღეს ხელიდან, ანუ ეს არის რაღაც ისტორიული ტრაგედია და პოლიტიკური ტრაგედია. ნუ არც არ ვამბობ იმ პოლიტიკურ ეკონომიკურ თქვათ ბონუსებზე, ასერე სოციალურ საკითხებში, რაც შეიძლება მიიღო საქართველოს ამ სტატუსის მინიჭებით.